ბათუმში აქტიური საზღვაო სეზონი გაიხსნა. ზღვისპირა ქალაქში წელს ბევრ სტუმარს ელოდებიან, რასაც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მზარდი სტატისტიკაც ადასტურებს. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ვიზიტორების რაოდენობა 11%-ით გაიზარდა, ფრენები კი მე-13-აა მომატებული. სანაპირო კურორტებზე დამსვენებელთა უსაფრთხოებაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი სამსახურები გაძლიერებული შემადგენლობითა და განახლებული აღჭურვილობით იზრუნებენ. ტრადიცია არც წელს დაიღვა და სეზონი ორდღიანი ფესტივალით დაიწყო. ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია კულინარიულ მასტერკლასებს, გამოფენებსა და გასართობ სივრცეებს დაეთმო. ახალი საზღვაო სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. წელს საქართველოს სანაპირო კურორტებზე დამსვენებელთა უსაფრთხოებას 300-ზე მეტი მაშველი, კატარღების განახლებული რაოდენობა და ახალი დრონები უზრუნველყოფენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ სრულ მზადყოფნაში არიან. ბოლო წლებში ტრადიციულად საკურორტო სეზონი სწორედ ამ უწყების ღონისძიებით იხსნება. რეგიონში საზოგადოებრივი უსაფრთხოების და მარწესრიგის დაცვისთვის დამატებით საპოლიციო და სამაშველო ძალები უკვე მობილიზებულია მიმდინარე ტურისტულ სეზონს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ხდება განახლებული ტექნიკური საშუალებებით და თანამედროვე აღჭურვილობით, რაც მოგცემს შესაძლებლობას, რა თქმა უნდა, რომ უფრო მაღალი სტანდარტით უზრუნველყოთ საზოგადოებრივი უსაფრთხოება. მოგეხსენებათ, განსაკუთრებით ზაფხულის სეზონზე რეგიონში აჭარაში ყავს მილიონობით ვიზიტორი, შესაბამისად ჩვენთვის თავარ პრიორიტეტს წარმოადგენს სწორედ საზოგადოებრივი უსაფრთხოება. მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს თითოეულ თანამშრომელს, სწორედ მათი მაღალი პროფესიონალიზმი და პასუხისმგებლობა უზრუნველყოფს, რომ სოფლიო რუქაზე ჩვენი ქვეყანა საქართველო კვლავ რჩება როგორც წამყვანი, უსაფრთხო და მიმზიდველი ტურისტული მიმართულება. ყველა დანაყოფი განახლებული ტექნიკით და შესაბამისი აღჭურვილობით არის მობილიზებული და 24 საათის განმავლობაში მოახდენს პატრულირებას და პრევენციული ღონისძიებების ჩატარებას ქალაქში და რეგიონში, რომ იყოს შენარჩუნებული მშვიდი ვითარება. ტურისტული სეზონი ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც საზღვრებზე, ასევე ქალაქის მასშტაბით და რეგიონის მასშტაბით. დამატებითი ძალები არის მობილიზებული ქალაქ თბილისიდან, ასევე სხვა რეგიონებიდან, რომ მოხდეს ცენტრალური ქუჩების და ასევე მიმდებარე ტერიტორიების სრულად გადაფარვა. თანამედროვე აღჭურვილობები გვაქვს, მობილიზებული ვართ იმისთვის, რომ მივიღოთ უცხოელი ტურისტები და ადგილობრივი დამსვენებლები და ჩვენ შესაბამისად რეაგირებას გავაკეთებთ, როგორც საჭიროა ის. შავი ზღვის აკვატორიაში 300-მდე მაშველი იქნება წელს მობილიზებული. ჩვენი ძირითადი ამოცანა არის დამსვენებლების უსაფრთხოება. შარშან სატესტო რეჟიმში გამოვიყენებთ დრონები, რომლებმაც ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა სანაპირო ზოლის კონტროლზე. წელს გვაქვს სიახლე გამოვიყენებთ დრონებს, რომელიც შეძენილი არის, გადამზადებული არის პირადი შემადგენლობა და დრონების გამოყენება კიდევ უფრო ეფექტურს გახდის ტურისტების უსაფრთხოებას. აჭარაში საზაფხულო სეზონი რამდენიმე წელია ტრადიციულად ორდღიანი ფესტივალით იხსნება. ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია გამოფენებს, კულინარიას, სხვადასხვა სანახაობას ეთმობა. ზურაბ პატარაძეს სეზონთან დაკავშირებით ოპტიმისტური მოლოდინები აქვს. ოფიციალური მონაცემებით გასულ წელს მხოლოდ აჭარას 1.800.000 ვიზიტორი სტუმრობდა. შავი ზღვის სანაპიროზე წელსაც ტურისტების დიდ ნაკადს ელოდებიან. ბათუმში წლევანდელი საზაფხულო სეზონი ოფიციალურ გახსნამდე გაცილებით ადრე დაიწყო. წლევანდელ სეზონს ჩვენ ხვდებით განახლებული ინფრასტრუქტურით, ახალი ტურისტული ლოკაციებით, ახალი ტურისტული პროდუქტებით. ფიქრობ, ის გაუმჯობესებული სერვისები და ზოგადად გარემო არის იმის საწინდარი, რომ წელს სეზონი ჩავატაროთ ძალიან მაღალ დონეზე. დარწმუნებული ვარ, ერთხელ ჩამოსული ტურისტი ბათუმში კვლავ დაბრუნდება, კვლავ მოინახულებს ჩვენს ულამაზეს რეგიონს და რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი რაც არის, ეს არის ჩვენი სტუმართმას მინძლობა, ეს არის განსაკუთრებული ყურადღება, სითბო და აჭარა მთელი საქართველოს ყოველთვის გამოირჩევა თავისი განსაკუთრებული სულისკვეთებით და სითბობით. გერმანიიდან ჩამოვედი. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ. მომწონს აქაურობა. ჯერ მხოლოდ ბათუმი, ქობულეთი და ჩაქვი დავათვალიერე. აქ სანახავი ჯერ კიდევ ძალიან ბევრია. ხო, აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან მომწონს აქაური რესტორნები და კერძები. ეს სხვა სიმაღლეა. საქართველოში პირველად არ ვარ და დიდი სიამოვნებით ჩამოვდივარ ხოლმე. განსაკუთრებით ბათუმი მიყვარს. ასე ვიტყოდი, რომ ის ძალიან ტკბილი ქალაქია. არაერთხელ დავბრუნდები. ოპტიმისტური მოლოდინები აქვთ ასევე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტშიც. სტატისტიკურად გასულ წელთან შედარებით, აჭარაში ვიზიტორთა რაოდენობა უკვე 11%-ით არის გაზრდილი. ბათუმის აეროპორტში კი საერთაშორისო ფრენების რაოდენობა 33%-ით მოიმატა.
ვაგრძელებთ ძალიან აქტიურად მუშაობას ჩვენ სამიზნე ბაზრებზე, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდეს საქართველოს ტურისტული პროდუქტებით, ამ შემთხვევაში აჭარის მრავალფეროვანი ტურისტული შესაძლებლობებით. დაგეგმილია საერთაშორისო ფრენები ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში, ასევე ძალიან აქტიურად მუშაობთ, რომ ყველა ის ტურისტული შესაძლებლობა თუ სერვისი, რაც რეგიონს აქვს, იყოს მზად ვიზიტორების მისაღებად. ზაფხულის სეზონის გახსნასთან დაკავშირებით 2 დღის განმავლობაში ამბანის კოშკთან ვიზიტორების განწყობაზე ქართველი შემსრულებლები და დიჯეები იზრუნებენ.